ეს არის უმნიშვნელოვანესი დღე საქართველოს პირველი პრეზიდენტის ბატონ ზვიად გამსახურდიას დაბადებიდან შესრულდა 80 წლისთავი. ზვიად გამსახურდიას ფენომენზე საუბარი შეიძლება დაუსრულებლად. უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას ის, რომ მან თავის თანამებრძოლებთან ერთად ჯერ კიდევ საბჭოთა იმპერიის პერიოდში გამოაღვიძა ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა. მიაღწია იმას, რომ საქართველოში ჩატარდა ჯერ კიდევ კომუნისტური წყობის პირობებში პირველი მრავალპარტიული დემოკრატიული არჩევნები. ჩატარდა რეფერენდუმი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის თაობაზე და მინდა გითხრათ, რომ მონაწილეთა 98%-მა ცოტა მეტმა მხარი დაუჭირა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. საგულისხმოა, რომ წინააღმდეგი იყო მხოლოდ და მხოლოდ 0.5%. ეს უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ რეფერენდუმი ჩატარდა იმდროინდელი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში და აფხაზეთის ტერიტორიაზეც. ეს არის ის სამართლებრივი ქვაკუთხედი, რომელიც დღემდე უდევს საფუძვლად საქართველოს დამოუკიდებლობის და მისი სუვერენიტეტის სამართლებრივ გარანტიებს. 31 მარტს პარალელურად ჩატარდა ასევე პირველად მრავალპარტიული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. რა თქმა უნდა, აქ საკანონმდებლო ბაზა არჩევნების მოწესრიგებული არ იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს იყო უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების მხრივ. ამდენად, საქართველოს პირველი პრეზიდენტის ღვაწლი ქვეყნის წინაშე არის განუზომელი და ჩვენ ყველა მომავალმა თაობამაც და ეს ჩვენზეა დამოკიდებული. უნდა გადავცეთ ჩვენ შემდგომ იმ ხალხს, ვინც საქართველო უნდა აშენოს, როგორ იბრძოდა, როგორ ეღვაწა საქართველოსთვის და როგორ მოწამეობრივად აღესრულა ჩვენი ქვეყნის ბედნიერებისთვის.